გარეგნობა და ორი მეზე ორიენტირებული, ანუ საერთაშორისო ნერვინები, ესე რომ თქვა, ისთვის რომ მიიღონ ეს ტოლული სტატუსი. და ამბობენ რომ მაგალითად სადღაც საუდის არაბეთში მე ჩაგრავე. შესაბამისად, მეგობრებო, აი ეს პროგრამა ამოწევს ამოწევს ეს პროგრამა პროგრამის ფაგებში მომუშავე პერსონალი ამოწევს მართლა არის თუ არა საფუძველი თელავის ახალგაზრდული ცენტრის ეროვნული კლასის გაძლიერების პროექტის ფარგლებში 30-ი ახალგაზრდა დღეს მონაწილეობას იღებს გაეროს მოდელების ტრენინგში, სადაც შეისწავლიან გაეროში მიმდინარე კონფერენციების წესებს და მიეცემათ საშუალება, რომ თითოეულმა მათგანმა შეასრულოს სიმულაცია იმ კონფერენციების, რაც მიმდინარეობს რეალურად ხოლმე გაეროს ორგანიზაციაში. ამ ტრენინგის დასრულების შემდეგ მათ მიეცემათ რეზოლუცია და მოსამზადებელი ვადა და ამ ვადის დასრულების შემდეგ ისინი წარადგენენ თავიანთ ქვეყანას კონკრეტული საკითხის პრობლემის მოგვარების მიმართულებით. გამარჯვებული ბავშვებისთვის დაგეგმილი არის სკოლა, რომელშიც გაიმწავლენ შემდგომ უკვე ბავშვები და ყველა, ანუ საქართველოში არსებული ყველა რეგიონიდან თითოეულ წარმომადგენელი იქაც მსგავს კონფერენციას ჩაატარებს. ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერების პროექტის ფარგლებში ტარდება გაეროს მოდელირება, რომლის მიზანი არის, რომ თელავის ახალგაზრდული ცენტრის ბავშვებმა მიიღონ მონაწილეობა გაეროს მოდელირებაში, რომელიც მათ დაეხმარებათ სამომავლო საქმიანობაში, ეს გაუზრდით მათ პრეზენტაციას ევროპას, ქაოსით გარკვეულ ცოდნას და რაც თავარია, ეკნებათ გარკვეული გამოცდილება და პრაქტიკა და მიიღებენ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში. დღეს თავის ახალგაზრდულ ცენტრში გაიმართა შეხვედრა გაეროს მოდელირებასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, პროექტის შედეგის მომცემი იქნება, რადგან ახალგაზრდები სწავლობენ დებატების ხელოვნებას, საზოგადოებასთან ურთიერთობას და პრობლემების გადაჭრას. მე ძალიან მოყვარ.